Mugesalmebit, Ramodeni Ekviris Cin, Gajgherda, Iniciativa, Sazugadoebis, Tsarmomadgenebidan, 2008 წლის აგვისტოს ომის გამოძიებასთან დაკავშირებით. Ეს მოთხოვნა და ამის აუცილებლობა ჩვენი პარტიის საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფის მიერ არაერთხელ გაჟღერდა პარლამენტის ტრიბუნიდან და მედიაში. ჭეშმარიტება თუ რა და როგორ მოხდა, რის შედეგადაც დამკარგეთ ტერიტორიები აინტერესებს საზოგადოებას და იმ 408 ადამიანის ჭირისუფალს, რომელიც დაიღუპა ამ ომში. Პასუხი უნდა გავცეთ მათ ოჯახებს. Გარდა ამისა, ეს სჭირდება ჩვენს მომავალს, ჩვენს ისტორიას, იმისათვის, რომ იქ არ დარჩეს გაუგებრობების შავი ლაქები. Ომი შეაფასა ტალიავინის კომისიამ. Მოგვიანებით ომის დაწყების ქრონოლოგია ისახა ევროსაბჭოს რეზოლუციაში, რომელსაც ნაციონალურმა მოძრაობამაც დაუჭირა მხარი. Ომის თემაზე თავისი პოზიცია დააფიქსირა საქართველოს პრეზიდენტმა, როდესაც ის საპრეზიდენტო არჩევნებში იღებდა მონაწილეობას. Მიუხედავად ამისა, დღემდე ქართულ საზოგადოებას არ აქვს მკაფიო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა სინამდვილეში 2008 წლის აგვისტოში. Რატომ დავკარგე ტერიტორიების 20%? Შეიძლებოდა თუ არა ქვეყნისთვის ამ უდიდესი დანაკარგის თავიდან აცილება? Რას ურჩევდნენ და თუ მიუთითებდნენ სააკაშვილის ხელისუფლებას ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები? Ვინდა რა როლი ითამაშა ცეცხლის შეწყვეტის სამმხრივ ხელშეკრულების მიღებაში? Ვისი ბრძანები და რატომ დატოვა კოდორის ხეობა უბრძოლველად 1000-ზე მეტმა ქართველმა ჯარისკაცმა? Რა ღირებულების ტექნიკა ჩამოიწერა ომის შემდეგ და საერთოდ იყო თუ არა ეს ტექნიკა და სად იყო განლაგებული? საქართველოს მხრიდან უფლებამოსილი პირების გარდა ვინ მონაწილეობდა გადაწყვეტილების მიღებაში და მრავალი სხვა საკითხი, რომელიც საზოგადოებაში დღეს მუცირებს? მიგვაჩნია, რომ თვითონ ამ საკითხს საფუძვლიანი გამოძიება სჭირდება, რასაც ჩვენ დიდი ხანია ვაცხადებთ. შესაძლებელია გამოძიების დაწყება როგორც პროკურატურაში, ასევე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის ფორმატში. საქართველოს ტერიტორიის 20%-ის დაკარგვა თუ გადაცემა დაუშველი არ უნდა დარჩეს. Შესაბამისად, ჩვენი პარტია იწყებს ხელმოწერების შეგროვებას 2008 წლის ომის თემაზე საპროკურორო გამოძიების დაწყების, ასევე თემაზე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის მიზნით. ხელმოწერების შესაგროვებლად ჩავალთ ყველა რეგიონში და ხალხს განუმარტავთ, თუ რა შეიძლება მოყვეს ახალ ომს, ასევე 2008 წლის ომის გამოძიების შედეგების მნიშვნელობას. Ეს საკითხი მით უფრო აქტუალურია დღეს, იმიტომ რომ ხელისუფლების წარმომადგენლები ღიად საუბრობენ საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის საშიშროებაზე. Ჩვენ ყველაფერი უნდა ვიღუნოთ, რათა საქართველოში აღაზრდეს, გამეორდეს ის 2008 წლის აგვისტო. დარწმუნებული ვარ, რომ 2008 წლის ომის საფუძვლიანი გამოძიება ომის პრევენციაში მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. Მადლობთ.